სოფელ გოჩაჯიხაიში ბუნებრივი აირის ცისფერი ალი პირველად ღოღობერიძეების ოჯახში აინთოს. სოფლის გაზიფიცირებამდე მოსახლეობა ძირითადად თხევად აირს მოიხმარდა და ოჯახის ბიუჯეტიდან თანხა შესაბამისად მეტი იხარჯებოდა. მარონდით პატარა გაზის, მაგრამ ხარჯთან იყო დაკავშირებული ძალიან თითქმის 20-25 ვაძლებდით იმას ბალონში და იგი ხარჯთან იყო დაკავშირებული და ახლა იგი მეგონი ეკონომიკური იქნება. სოფელში მიმდინარე გაზიფიცირების პროცესს დღეს იმერეთის გუბერნატორი ზაზა მეფარიშვილი სოკარ ჯორჯიას წარმომადგენელთან ერთად დაესწრო. მისივე თქმით, პარალელურად მიმდინარეობს ხონის მუნიციპალიტეტის დაქსელვის სამუშაოები, რომელსაც ენერგეტიკის სამინისტრო ახორციელებს და იგი 2015 წელს დასრულდება. იმერეთის კუთხით მე ვიტყოდი, აი ტრიბული არის კლასიკური მაგალითი იმისა, რასაც ჩვენ ველოდებით ხონში. ზუსტად 2 დღის წინ ჰქონდა პრეზენტაცია ენერგეტიკის სამინისტროს, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტის თანხით ხდება მთლიანად ტრიბულის დაქსელვა და ეს პროექტი არის 2,24,000-ის და აწარმოებს კერძო კომპანია, რომელმაც ტენდერში გაიმარჯვა. აი ანალოგიური დაპროექტება და საქმის წარმოება დაიწყება ხონში, მე ვფიქრობ დაპროექტებას დაჭირდება ალბათ შემოდგომამდე, ისე რომ 2015 წელს გაზაფხულიდან უკვე დაიწყო სამუშაოები უკვე ხონის რაიონში. ჩვენმა კომპანიამ უკვე დაიწყო აქ ინდივიდუალური გაზიფიცირებები, აგრძელდება მასშტაბური ტემპებით. ამ სოფლის გაზიფიცირების დასრულების შემდგომ ჩვენ თავისთავად დავიწყებთ პატარა ჯიხაისის გაზიფიცირებას, რომელიც არის 280-მდე აბონენტი. ხონის მუნიციპალიტეტში მიმდინარე გაზიფიცირების პროცესს ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი და უმრავლესობის წევრი ელისო ჩაფიძე დაესწრო. მისი განმარტებით გაზიფიცირებისა და წყალმომარაგების პროცესი იმერეთის რამდენიმე რაიონში მიმდინარეობს, რაც ცენტრალური ხელისუფლების პრიორიტეტია. ინფრასტრუქტურის სამინისტრო იწყებს უზარმაზარი პროექტის განხორციელებას, რაც გულისხმობს 1 წლის განმავლობაში ტყიბულის ევროპული სტანდარტების ხარისხიანი წყლით 24 საათიან მომარაგებას. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ყოველწლიურად ჩვენ ასეთ ძალიან საინტერესო და კარგ საქმეებს ჩაუყრით საფუძველს და ძალიან ბევრი იყო მოსახლეობასთან აზრთა გაცვლა, გამოცვლა და შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, რამდენად სამართლიანი იქნება სოციალური სისტემა და რამდენად კარგად იქნება მოწყობილი ჩვენი სახელმწიფო იმისათვის, რომ ადამიანებს ჰქონდეთ უკეთესი ცხოვრების პირობები. სოფელ გოჩაჯიხაიში მიმდინარე სამუშაოების შედეგად რამდენიმე დღეში 380 აბონენტი ინდივიდუალურად გამრიცხველიანდება. ხონის მუნიციპალიტეტის სოფელ საწულიკი ზიანოში ახალი